მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია პეკატევის საავტორო გადაცემა ქორონიკონი გაყალბებული ისტორიის საპირისპიროდ. დღეს ამ გადაცემაში, ამ რუბრიკაში ვხვდებით ერთმანეთს მე და ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე. მოგესალმები კოტე კონსტანტინე. და ანუ სრულიად გულწრფელა ჟურნალისტური გამოძიებისა, ათიფეხზე ადექი სასამართლო მოდის, საქართველოში ნიურნბერგის პროცესი იწყება და ქორონიკონი გაყალბებული ისტორიის საპირისპირო თითქოს რაღაცნაირად ერთმანეთის მონათესავე რუბრიკებია. ამიტომ ყოველთვის მიჭირს ხოლმე არჩევა, როცა სტუმრად მყავხარ, რომელ რუბრიკაში ჩაქსვა, ასე რომ ვთქვა. მაგრამ დღეს ალბათ ისეთი თემა, ისეთ თემაზე გვექნება საუბარი, ისეთ საკითხებზე, რომელსაც 31 მარტის რეფერენდუმი ქვია და თან ეს 31 მარტის საქართველოს პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას დაბადების დღე არის. მოდი გავიხსენოთ ყოველივე ეს. მე მაყურებელს შევახსენებ კონსტანტინე ფორჩხიძეს სტატუსებს, ასე რომ ვთქვა, თუმცა იმდენად ზეპირად იციან უკვე, რომ პიტაპი შემიძლია მოგმართო კოტეთი. ხო, მაგრამ მაინც კონტრდაზვერვის მაღალჩინოსანი, უშიშროების ექსპერტი უსაფრთხოების, ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში და უშიშროების, კოტეს უყვარს თქმა, რომ არაო, თადარიგი გამოაცხადა, მე კიდე არ მიყვარს, მაგრამ მოდი თადარიგი ფრჩხილებში შევიყვანოთ და უშიშროების პოლკოვნიკი. თუმცა იმ პერიოდში, როდესაც იყო 90-იანი წლების დასაწყისი, უფრო სწორედ 90-იან წლებამდე, კონსტანტინე თავისი რეალური და ნამდვილი სპეციალობით, რომელსაც ინჟინერი ქვია, ის მუშაობდა ინჟინრად, შემდეგ შევიდა რუსთაველის საზოგადოებაში, იყო ეროვნულ მოძრაობაში, სრულიად ახალგაზრდა, ისევე როგორც ჩვენი თაობა მაშინ, და შემდეგ უკვე განვითარდა მოვლენები და აი კონსტანტინე, რომელიც ჩვეულებრივ ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი, ქართველი მამულიშვილი და შემდგომ უკვე აი ამ წოდებების მატარებელი, რომელიც უკვე თავიდანვე ვთქვი, ყველაფერი აი ამ თვითმხილველი ამ მოვლენებისა, მოგვიყვება რეფერენდუმზე, მოგვითხრობს, აი რანაირად შედგა ეს რეფერენდუმი 1991 წლის 31 მარტის რეფერენდუმი. უმნიშვნელოვანესი თარიღი. რა თქმა უნდა. დღემდე უმნიშვნელოვანესი თარიღი. რა თქმა უნდა და კოტე, რა საუბარია? დიდი იურიდიული ძალის მქონე აი ეს აქტი, ხო. რა თქმა უნდა, დღემდე. რა თქმა უნდა და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ არა მარტო ჩვენმა მომავალმა თაობამ, არამედ იგივე თუნდა ჩვენი თაობის წარმომადგენლებმა და შესაძლოა ითქვა ძალიან ცოტა პროცენტმა, მაგრამ მაინც ჩვენს წინა თაობამაც სიტყვა რეფერენდუმის მნიშვნელობა შესაძლოა არც იცოდნენ და ისიც არ იციან, თუ რა მოხდა, რა მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა 31 მარტს. და მოდი კიდევ ერთხელ ამათ შევახსენოთ და მომავალ თაობას მოვუთხროთ ამის თაობაზე. ასევე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ჩვენ აუცილებლად გვექნება 90-იანი წლების მოვლენებზე საუბარი. ასევე ყველაფერი მასე, რაც შესაძლოა ითქვას, უკავშირდება 90-იანი წლების საქართველოს და ქართველ ერს, ასევე კანონიერ ხელისუფლებას იქიდან დღემდე, ასევე საქართველოს იმ ტერიტორიებს, რომელსაც ერქვა აფხაზეთი და სამაჩაბლოს ხეობა და ქვია კიდეც, დროებით ვეღარ არის ჩვენს მფლობელობაში, მაგრამ სინამდვილეში საქართველოს ტერიტორია, და აი ყველა აი ამ მოვლენაზე ჩვენ გვინდა, არ ვიცი ახლა ორ ბლოკიანი იქნება ჩვენი გადაცემა, თუ მაყურებელი შეჩვეულია, რომ სამი ბლოკი შეიძლება იყოს ჩვენი ქრონომეტრაჟი დღევანდელი გადაცემისა, მაგრამ ვისაუბრებთ მაქსიმალურად იმდენს, რომ მოვასწრო და აუცილებლად მართლმადიდებლობასაც უნდა შევეხოთ, აი რელიგია, ჩვენს რელიგიას და უამრავ რამეზე მინდა, რომ ჩვენ ვისაუბროთ ამ ქრონომეტრაჟს, ვრცელ ქრონომეტრაჟს ვიძლევი დღეს და მოდი ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებულები ვართ მოვუთხროთ მომავალ თაობას და შევახსენოთ ჩვენს თაობას ყოველივე ამის შესახებ. დავიწყოთ კოტე. რა თქმა უნდა, მე პირდაპირ მინდა მადლობა გითხრა ქეთი, რომ ამ თემას დაუთმე დღევანდელი ქორონიკონის გადაცემა. ძალიან ბევრი საინფორმაციო საშუალება სამწუხაროდ ამას არ აშუქებს, ვერ აშუქებს,
ან არ აქვს ამის სურვილი, რომ გააშუქოს და არა და არც უფლება არ აქვს ბევრია. უმნიშვნელოვანესი მოვლენა საქართველოს უახლოეს ისტორიის, როდესაც საუბარი ეხება რეფერენდუმის თემას და მით უმეტეს 91 წლის 31 მარტის რეფერენდუმის თემას. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მაშინ ეს რეფერენდუმი შედგა საკითხზე, რომელიც ეხებოდა ჩვენი მომავლის განსაზღვრას, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის და აღდგენის თემას და სხვათა შორის რეფერენდუმის გააწყვეტილების შედეგად და ასე ვთქვათ, მოხდა ის, რაც მოხდა და გამოცხადდა 91 წლის 31 მარტს, ხო, 9 აპრილს დამოუკიდებლობა, ხო, დამოუკიდებლობა და ეს დღე ითვლება, მე ვთვლი და დღესაც ვთვლი, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე არის 91 წლის 9 აპრილი. დიახ. რატომ აქვს დიდი მნიშვნელობა ამ იმას, რა ქვია, მოვლენას, რეფერენდუმს, მოდი ამას გავუსვათ ხაზი. იმიტომ რომ ეს იყო ხალხის ნების გამოხატვის პირდაპირი ფორმა, დემოკრატიული ფორმა, რომელიც ირჩია სვიად გამსახურდიამ და ეს იყო მისია, ასე ვთქვათ, არა მარტო მისია მერაბისის და მისიც დიდი დამსახურება. მე ადრეც მითქვამს თქვენს ეთერში და დღესაც ვიმეორებ, რომ რეფერენდუმის თვლი და ზუიად გამსახურდიაც და მერაბ კოსტავაც, რომ ეს არის საშუალება მოუსმინო ხალხს თუ რას ფიქრობს ის, როგორი ცხოვრება სურს და რეფერენდუმი არის ამის განხორციელების და ამის გამოთქმის და იურიდიული ძალის მიმცემი ერთ-ერთი. მაგრამ სამწუხაროდ რეფერენდუმის დღეს მერაბ კოსტავაცაც ხალი აღარ იყო, ხო? ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს ცოტა კი არა, ცოტა ადრე მე მივხვდი, ცოტა ადრე იყო ეს ყველაფერი ჩაფიქრებული, რომ ესე უნდა განხორციელებული იყო, რომ ამას ქონოდა იურიდიული წმინდა, იურიდიული ძალა და ეს იურიდიული ძალა ამ დოკუმენტს დღემდე ამ მოვლენას დღემდე გააჩნია, მინდა ვთქვა და არ დაგვავიწყდეს ჩვენ, რომ მაშინ აფხაზეთის მოსახლეობა მიიღო ამაში მონაწილეობა და სამაჩაბლოს ტერიტორიაზე იმ მოსახლეობამაც მიიღო ამაში მონაწილეობა. ამიტომ ერთადერთი კანონიერი, ასე ვთქვათ, კანონიერი ძალის მქონე არის იმ რეფერენდუმის შედეგი, რა შედეგიც მაშინ დაიდო, გესმით? სამხელა ტალღა იყო და რაღაც ძალიან დიდი მნიშვნელობა დღესაც სამწუხაროდ ჩვენი ხელისუფლებები შემდგომში ამას არ იყენებდნენ იგივე ამ კონფლიქტებთან მიმართებაში, იმიტომ რომ და არც სხვათა შორის ამ კონფლიქტის გამომწვევ სახელმწიფოსთან მიმართებაში მხედველობაში მაქვს ურთიერთობები და როდესაც და ამას არ უწევდნენ შესაბამისად, შესაბამის, ასე ვთქვათ, მოდი დღეს გავცელებულია ეს პიარი, სიტყვა შესაბამის პიარს. ეს იყო ძალიან, ეს არის პირდაპირ დანაშაული, მინდა ვთქვა, იმიტომ დანაშაული, მოდი ამ შემთხვევაში კრიტიკული ვიქნები ჟურნალისტური კორპუსის მიმართ და ვიტყვი და ეს არნიშნავს იმას, რომ ეხა ჟურნალისტურ კორპუსის მიმართ განწყობილი ვარ ცუდად, იმიტომ რომ ეს არის მათი დანაშაული, დანაშაული იმიტომ რომ მათ უნდა ეს თემა წამოეწიათ და ამაზე მიეციათ ყურადღება იმისათვის, რომ კონტროლის ქვეშ ხოლოდათ ყველა ხელისუფლება, რომელიც კი შემდგომ მოდიოდა და ზუსტად ამაზე ემახვილებინათ ყურადღება, რომ აქეთკენ გადაეტანათ მთავარი აქცენტები. მაგრამ შემდგომ მივხვდი მე უკვე წლების განმავლობაში, თუ რატომ ხდებოდა ეს და რატომ არ უსვამდნენ ამ მოვლენას ხაზს, ასე ვთქვათ, და არც მისი შესაბამისი პიარი მიდიოდა. შემდგომ მივხვდი უკვე წლების განმავლობაში. მე მივხვდი ერთ რამეს, რომ ყველაფერი ესკეთებოდა იმისათვის, რომ რეფერენდუმის თემა აღარ ყოფილიყო აქტუალური საქართველოში და აქტუალური იმ გაგებით, რომ ის აღარ ყოფილიყო საშუალება ხალხის ნების გამოხატვის ელემენტარულად, როდესაც მის მიერვე არჩეული ხელისუფლება შესაძლებელია ისეთ კანონებს და ისეთ ქმედებებს ჩადიოდეს, რომელიც მის და საწინააღმდეგოდ არის მიმართული. ამ შემთხვევაში გულისხმობ მე ხალხს, როგორც სუვერენს ჩვენს იმ ტერიტორიაზე, რასაც საქართველო ქვია.
იგივე იმ შედეგების იგნორირებამ მაშინდელი შედეგების. Ну, ეხლა ვინმე შეიძლება თქვა ამის საფუძველზე ხო მოხდა დამოუკიდებლობის გამოცხადება, მაგრამ არა, ის უნდა დამკვიდრებული იყოს როგორც ინსტრუმენტი ხალხის ხელში, რათა მას ხალხს დაეცვა თავისი ასე ვთქვათ, მოდი ნებელობა რა. ნებელობა იმ გაგებით, რომ მისი ნება უნდა ყოფილიყო უზენაესი საქართველოში. მაშინ იქნება ეს ქვეყანა თავისუფალი, როდესაც საქართველოში ქართველებს და ამ შემთხვევაში ქართველებში მე გულისხმობ ყველას საქართველოს მოსახლეობას, მათ შორის ეთნიკურ უმცირესობებსაც, ქართველებს ექნებოდათ საშუალება იმისი, რომ რეფერენდუმის გზით მოეხდინათ ზეგავლენა ხელისუფლებაზე. და რეფერენდუმის ეს იმდენად მძლავრი ეს არის ბერკეტია, კეთი რომ გავიხსენოთ სულ უახლოესი წარსულიდან ეგრეთ წოდებული ბლექსიტი დიდ ბრიტანეთში და ევროკავშირიდან დიდი ბრიტანეთის გამოსვლის თემატიკა, ხო? რას ემყარებოდა ეს, ხო, ვერ მეტყვი. რეფერენდუმს, ხო? ანუ მე ამით რის თქმა მინდა, დასავლეთის ყველა ქვეყანაში თემა რეფერენდუმის თემა არის უნიშნელოვანესი თემა. ეს არის პირდაპირი დემოკრატიის განხორციელების ერთ-ერთი მძლავრი საშუალება, რომლის შედეგები გადასინჯვას არ ექვემდებარება. მოდი შევხედოთ ჩვენ რეალობას რა არის ჩვენ რეალობაში, ხო? ჩვენ რეალობაში, ქეთი, მე კიდევ დაუბრუნდები თქვენის ნებართვით რეფერენდუმის თემას, იმ თემას, რომელიც ჩვენ საკმაოდ დიდი გადაცემა უძღვენით, ანუ კიდე დაუბრუნდები ამას და კიდევ ხაზს გავუსვან ამ მოვლენას, რომ ჩვენ ძალით მოგვახვიეს თავს ის დღევანდელ ის ვითარება რა ვითარებაში დღეს ჩვენ ვართ და ეს გააკეთეს გარეშე ძალებმა, ვისთვისაც ადვილი იყო პარტოკრატებთან, პარტიულ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ დაჯგუფებებთან ურთიერთობები, ვიდრე მთელ ხალხთან ურთიერთობები. გესმით? აი, სწორედ ამან მიგვიყვანა ჩვენ იმ ვითარებამდე, რა ვითარებაშიც დღეს ჩვენ ვართ. დღეს ჩვენ, მოდი, რა არის დღევანდელი ვითარება, ამას შევხედოთ. დღევანდელი ვითარება არის, ქართულ ხალხს აქვს ძალაუფლება წართმეული. მეთქი ქართულ ხალხს ძალაუფლება, ძალაუფლება აქვს წართმეული. ანუ და მოდი თანხაზი გავუსვათ, რომ იმ პერიოდში, როდესაც 31 მარტის რეფერენდუმი შედგა და უკვე მის საფუძველზე გამოცხადდა დამოუკიდებლობა, სახალხო ხელისუფლება შეიქმნა, ხო? ანუ ხალხის ხელისუფლება მოიქმნა. ჩვენ კონსტიტუციაში რა გვიწერია, ქეთი? ჩვენ ვართ კონსტიტუციის მიხედვით საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. ხო. და რას ნიშნავს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა? ხო, ვერ მეტყვი. ეს არის დემოკრატიულ მართლობას, ხალხის მართლობას. ხალხის მართლობა, კი. და ხალხის მართლობა თუ არის და თუ ჩვენ ვართ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, კი ბატონო. მაშინ დემოკრატიულ რესპუბლიკაში უნდა იყოს ყველა ის ატრიბუტიკა, შესაბამისი, ყველა ის მექანიზმი, ყველა ის საშუალება, რომელიც უზრუნველყოფს იმის განხორციელებას, რასაც ჰქვია საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. კი ბატონო. და აი ზუსტად ეს არის განსხვავება, ხო, რომ დღეს ძალაუფლება ხალხს ძალაუფლება ჩამოართვეს პრაქტიკულად და როგორ მოხდა ეს? მოხდა ძალიან მარტივად 95 წელს იმ კონსტიტუციის მამებმა, ვინც დღეს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ავანსცენაზე დღესაც არიან და ჩამოსულან. მათ შორის ზოგიერთი ხა პოლიტიკური პარტიის ლიდერია, ზოგიერთი სხვა ცნობადი სახე დღესდღეობით საექსპერტო საზოგადოებას წარმოადგენს, მათი დამსახურება და შესაბამისად შევარდნაძის ხელისუფლების დამსახურება ის, რომ ხალხს ფაქტიურად წაართვეს ძალაუფლება კონსტიტუციაში პატარა მცირე დაცვლილებების შეტანით. ანუ იმ კონსტიტუციაში, რომელსაც ემყარება
მიღებული 95 წელს კონსტიტუცია, ანუ მე მხედველობაში მაქვს 21 წლის კონსტიტუცია, ხო ესე? პრეამბულაში რა გვიწერია კონსტიტუციის? რასაც დაემყარა, ვთქვათ, კანონიერი ხელისუფლების დამოუკიდებლობა, მეც ემყარება დამოუკიდებლობის აქტს და 21 წლის კონსტიტუციას, ხო? კი ბატონო. ამიტომ შესაბამისად თუ ემყარება 21 წლის კონსტიტუციას, 21 წლის კონსტიტუციის ის იმპერატიული ნორმა, რომელიც იყო გამსაზღვრელი იმისი, რაზეც ახლა მე ვსაუბრობ, ხო? ანუ რეფერენდუმის, ასე ვთქვათ, ძლავრ მექანიზმზე, როგორც ყველაზე კარგ საშუალებაზე ხალხისათვის დაიცვას თავისუფლება პირველი რიგში, სწორედ ამის წართმევისკენ იქნა გადადგმული ნაბიჯი. პირველი რაც გააკეთეს ამათ, ამოიღეს კონსტიტუციიდან მეხუთე მუხლიდან განმარტება ძველი, ასე ვთქვათ, ნორმა, რომელიც გულისხმობდა რას? გულისხმობდა ჩანაწერი, გულისხმობდა პირდაპირ, რომ საქართველოს აი ამ ტერიტორიაზე ძალაუფლების წყაროა ხალხი. არა, ძალაუფლება ეკუთვნის ერს. ესე იყო ნამდვილად. ახლა ერი შეცვალეს ხალხით. გესმის, რა გააკეთეს? ფაქტიურად იქიდან დაიწყო ყველაფერი, ქეთი რა ვითარებაშიც ჩვენ დღეს ვართ. ერი შეცვალეს ხალხით. ანუ ერის დაგმეს, ერის, ასე ვთქვათ, აი ამ ტერმინის ამოღებისაკენ იქნა გადადგმული ეს. მე ერს მიაყოლეს ეროვნების ამოღებას. ხო, ეს მიაყოლეს, ეს ხო, ჩაულებრივად როგორც ხდება, ხო? აი ამ ჯაჭვია ეს მთელი. კი ბატონო. მე სათავეს ადარი იმას ვიცახ. აი ზუსტად აი ეკიდან ამოიღეს ეს ყველაფერი. მოიგონეს რაღაც აი ესეთი ფრაზა ჩანდაში ინით, რომ ხელისუფლების წყაროა ხალხი. რას ნიშნავს წყაროა ხალხი? ხო, გაუგებარია. ხელისუფლება ეკუთნის ან მთლიანად ერს, ან არ ეკუთნის. ხო? ამაზეა საუბარი. წყარო რას ნიშნავს? მე ვერ გგულობ ამას და ვერც ერთი ნორმალური ადამიანი ამას ვერ გაიგებს. თუ მაგალითად ჩემი არესმით მე მოუწოდებ ჩვენს ტელემაყურებელს, მოიძიონ, დღეს არის ამის საშუალება ინტერნეტით, მოიძიონ სხვა ქვეყნის წარმატებული დამოუკიდებელი დემოკრატიული სამყაროს ასე ვთქვათ კონსტიტუცია, სადაც ეს ნორმა არის იმპერატიული ნორმა ქეთი. და ამის ნათელი მაგალითია იგივე ბრიტანეთში განხორციელებული. კი ბატონო, ეს უნდა მეთქვა ახლა, რომ აი ეს ინგლისის კონსტიტუცია ევროკავშირიდან, ხო? კი ბატონო. ხალხმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. მთავრობა იძულებული ამ შემთხვევაში შეასრულოს ხალხი. მთავრობა რა არის? თავობა არის ხალხის მიერ დაქირავებული ადამიანების ჯგუფი, რომლებსაც აქვს დელეგირებული ძალაუფლება, ანუ ხალხი აძლევს ძალაუფლებას არჩევნებიდან არჩევნებამდე პერიოდში. დიახ. გესმის რა შეს? ჩვენთან როგორ არის? ჩვენთან კი აძლევს ძალაუფლებას, მაგრამ ამ ძალაუფლებას ძალაუფლებაზე კონტროლი ხალხს აღარ აქვს. ანუ მე თუ ავირჩიე ხელისუფლება და მოვიყვანე ეს ხელისუფლების სათავეში ნებისმიერი გზით, შეიძლება თვითონაც აირჩიონ ამ პარტიულ მოჯგუფებმა თავიანთი თავი გაყალბებით თუ ათასი სხვაგვარი ინსენუაციებით მოვიდნენ ხელისუფლებაში, ან სახელმწიფო გაატრიალების გზით, ან პუჩის გზით და ან ასე შემდეგ, მაშინ რა გამოდის? ხალხის ნება ფაქტიურად არის დაკნინებული, არ აღარ არის დაკნინებული, იგნორირებული. ხალხს ძალაუფლება წაართვეს ქეთი. კი ბატონო. აი ამ ერთი პატარა რაღაცა. და კიდე მეორე, რომელიც იმ კონსტიტუციაში, ძველ კონსტიტუციაში იყო. რა იყო? 74-ე მუხლის მეორე ნაწილი. ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ამაზე ქონდა საუბარი, მაგრამ ვერ დავუსვათ ხაზი. ბევრი ექსპერტი, ბევრი ასე ვთქვათ, აი ეს თავები რო უსკდებათ დღეს და მოაქვთ და ეროვნული სულისკვეთების ადამიანებად და იღწვიან ქართველი ერისათვის, მისი გადარჩენისათვის და რაღაც. თავში რო კითხულობენ ამ კონსტიტუციას, ბოლოში აღარ კითხულობდნენ იმ კონსტიტუციას. და ბოლოში კონსტიტუციაში 74-ე მუხლის მეორე ნაწილში რეფერენდუმი ფაქტიურად არის გაუქმებული. რეფერენდუმს ვერ ჩაატარებ ისეთ თემაზე, რომელიც უკავშირდება პარლამენტის მიერ მიღებული კანონების გაუქმებას. კაი, მიღებაზე ნუ ვსაუბრობთ, კანონის მიღების ინიცირებაზე. უსაუბროთ. კი ბატონო, ამ შემთხვევაში შეიძლება სადავო იყოს ეს თემა, მაგრამ ესეც ჩადებული იყო. ხალხს უფლება ჰქონდა ქეთი გარკვეული რაოდენობის, ასე ვთქვათ, შეკრების შემთხვევაში დაესვა საკანონმდებლო ინიციატივა და კანონი მიიღო ისეთი, რომელიც მას ჭირდებოდა. ეს იყო 21 წლის კონსტიტუციაში, მაგრამ
ამათ რა ქნეს? ამათ ეს მოსპეს მთლიანად. ამათ მე ვგულისხმობ ყველა ხელისუფლებას, რომელიც 95. კი ბატონო, ანუ ეროვნული ხელისუფლების შემდეგ მოდის. კი ბატონო, ნუ პრინციპში მოდი ასე ვთქვა 92 წლიდან, იმიტომ რომ ხო, ზუსტად ძალიან ცოტა ხანი იყო და ვერ სამხედრო საბჭო ერქვა თუ ეს მთავრობა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, კეთილი იყო სახელმწიფო გადატრიალება. მე არაერთხელ მითხრამს, რომ ეს იყო კლასიკური სახელმწიფო გადატრიალება. ფორმა საერთოდ კლასიკაში არსებობს, მე როგორც სპეცსამსახურელი გეუბნებით ამას, არსებობს სამი ფორმა სახელმწიფო გადატრიალების. ერთი არის მცოცავი სახელმწიფო გადატრიალება, მეორე არის სამხედრო გადატრიალება და მესამე არის რევოლუცია. სხვა გზა სახელმწიფო გადატრიალების არ არსებობს. აქ ტიპიური სამხედრო გადატრიალებასთან, ანუ პუჩთან ქონდა საქმე შესაბამისად. ამიტომ აი ეს დაკნინებითი ფორმა, რომ აი პუჩისტებს ხოიცე აგდებით რომ საუბრობ. კი, ეს იყო პუჩი, ეს იყო სამხედრო გადატრიალება და ამ სამხედრო გადატრიალებაზე სანამ პასუხი არ გაიცემა და ამაზე სანამ არ იქნება შესწავლილი ეს მოვლენები და არ დაერქმევა რომ ეს იყო სახელმწიფო გადატრიალება პუჩის გზით, სამხედრო გადატრიალების გზით, ამას არაფერი არ ეშველება. გავაგრძელებ ისევ იმ თემას. კი ბატონო, ამოიღეს მეთქის ნორმა 79 მუხლის მეორე ნაწილის, სადაც კანონის გადასინჯვის უფლებაც აღარ აქვს რეფერენდუმის გზით უკვე ხალხს. რა გამოდის კეთი? გამოდის, რომ ვიწრო პარტიული ჯგუფების ხელში აღმოჩნდა ძალაუფლება. ანუ ძალაუფლების უზურპირება მოხდა. ანუ ავტორიტარიზმის ასე ვთქვათ ერთ-ერთი მიმდინარეობა ეს, ეხა მე რაზე ვცაუბრობ. არსებობს ავტორიტარიზმის ასე ვთქვათ ის ფორმა, რომელსაც დიქტატორები განაგებენ, ტირანიას შობს ეს ყველაფერი. ხო, მე ფიქრობ, რომ არსებობს კოლექტიური ავტორიტარიზმის ფორმა. ესე ჩემი ტერმინია, რომელიც 2012 წლამდე ვთქვი ჯერ კიდევ სატელევიზიო ეთერში და პირდაპირ გავუსვი, რომ ჩვენ ვდგევართ კოლექტიური ავტორიტარიზმის ჩამოყალიბების გზაზე, რომელიც არის უფრო საშიში ფორმა, მაშინ თუ გაქვს ერთ ადამიანთან ურთიერთობა, აგაკ ადამიანთა ჯგუფებთან ურთიერთობა, რომელსაც აქვს გარკვეული მერკანტილური ინტერესი აი ამ ტერიტორიაზე, რასაც საქართველო ქვია, განახორციელონ თავიანთი მერკანტილური, ასე ვთქვათ, ქვენაგზნობებისა და გზნობების დაკმაყოფილების, ასე ვთქვათ, ღონისძიებები. დიახ. მოდი ესე ვთქვათ რა. კი ბატონო, და დიდ წარმატებასაც აღწევენ დღემდე აი ამ ზაგს. მოდის ხელისუფლებები, მინდის ეს ხელისუფლებები, კაციშვილი ამაზე არ საუბრობს. არა, მოდი ხელისუფლებასაც ნუ დავარქვით, ხელისუფლება ქვიათ, რომ მოდის რაღაცა ბანდა და მიდის ბანდა. ბან დავარქვათ, მე ამას კანონიერად არ თვლი ამ ხელისუფლებას. კი ბატონო. არ თვლი იმ გარემოებიდან გამომდინარე მათივე, ასე ვთქვათ, ეს ჩემი შეხედულებაა, რომ არ თვლი უნებრივია, იმიტომ რომ იყო კანონიერი, მოხდა სახელმწიფო გადატრიალება, სახელმწიფო გადატრიალების შემდეგ შესაბამისად ეს სტრუქტურები და ყველა ეს ხელისუფლება, რომელიც იყო არაკანონიერი, უნებრივია. ამიტომ სამართლებრივი, ასე ვთქვათ, ეს ჯაჭვი არის გაწყვეტილი დღესდღეობით. მოდი აი ამ გაწყვეტილი ჯაჭვს ხომ გამთელება ჭირდება რა და რანაირად და როგორ არის ამაში გამოსავალი, ამაზე ალბათ ბოლოში ვისაუბრებთ, მაგრამ ხო, ხატავ მე იმ სიტუაციას, რა სიტუაციაში დღეს ჩვენ ვართ. ანუ ფაქტიურად აი ამ ორი, ასე ვთქვათ, ძირფესვიანი იმპერატიული ნორმის განადგურებით შეიქმნა ესეთი ვითარება, რომ ძალაუფლება აღმოჩნდა ვიღაც ელემენტარული პარტოკრატების ხელში, რომლებიც ერთმანეთს ცვლიან წლების განმავლობაში, ხო, და თითქმის დააბერდნენ უკვე სულყველანი პარლამენტში. ახალგაზრდები მივიდნენ და ამ და ყველაზე მეტი საშინელება რა არის ქეთი? აი ამ ხალხის უკან ესენი რომ მარტო აქაურ ასე ვთქვათ იმაზე იყვნენ დამოკიდებული და მხოლოდ აქაური ინტერესი ჰქონდათ, არა. ესენი არიან გამტარები, ჩვეულებრივი, ვიზეც დიდი სახელმწიფოები, ვის საშუალებითაც დიდი სახელმწიფოები თავიანთ ასე ვთქვათ გავლენას ახორციელებენ საქართველოს ტერიტორიაზე. ცოტა მარტივად რომ ვუთხრათ მაყურებელს, ანუ ესენი არიან ის გავლენის ტიპები, კიდე დაარქვით გავლენის აგენტურა.
რომლის საშუალებითაც უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები ანხორციელებენ თავიანთ ზრახვებს ჩვენს ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე. აი, მე მგონი ძალიან კარგად ჩამოაყალიბა სპეციალურად გავამეორებინე რომ ეს მაყურებლის გონებაში ჩაჯდეს კარგად. ამიტომ ვამბობ, რეფერენდუმის თემა არის უმნიშვნელოვანესი თემა. ეს არის იდეოლოგიური საკითხი, იდეოლოგიური საკითხი. რატომ არის იდეოლოგიური საკითხი? იმიტომ რომ უკავშირდება ძალაუფლების თემას. დიახ. და დღეს უპირველესი ძალაუფლება რა იყო ეროვნული მოძრაობა? და თან აქვე ვთქვათ რომ რეფერენდუმ სწორედაც რომ ქონდა ეროვნული, რადგან იდეოლოგიაზე საუბრობ, ეროვნული იდეოლოგია. ანუ სახელმძღვანელოდ აი ეს ქონდა ეროვნული იდეოლოგია. არა, რეფერენდუმი იყო ეროვნული იდეოლოგიის განხორციელების ერთ-ერთი რეალური ბერკეტი. კი ბატონო. რომლის მოშლით რომლის აი რაც მე მოუყევი ახლა ქრონოლოგიურად ხო როგორ მოხდა ეს რომ 95 წელს დამახინჯდა და ამის შემდეგ ყველაფერი წავიდა იქითკენ რომ დღეს ფაქტიურად ხო პარტოკრატიული მართველობა და კოლექტიური ავტორიტარიზმი დამიმყარეს ქვეყანაში. კი ბატონო. მე თუ უბრალო მოქალაქე ვარ და არავის იდეოლოგიას არ ვემხრობი, მე თუ პოლიტიკური პარტიის წევრი არა ვარ, ფაქტიურად ჩემი ასე ვთქვათ უფლება რომ არჩეული ვიყო საქართველოს ხელისუფლების ნებისმიერ შტოში არის ფაქტურად იგნორირებული. იგივე მე ვერ შეძლებ ამას პარტიის გარეშე. ეს ნიშნავს პარტიული ძალაუფლების დამყარებას და ეს ნიშნავს ძალაუფლების პარტოკრატების ხელში გადაცემას. კი ბატონო. ეს ასეთი შეფასება მიცა კონსტანტინე ფორცხიძემ დღევანდელ სიტუაციას, უფრო სწორედ 92 წლიდან კანონიერი ხელისუფლების განდევნის შემდგომ მოსულ იმ პირთა ჯგუფს, რომლებიც მიდიან მოდიან და მოსახლეობა ჯერ ვერ გაურკვევია ისინი ვინ არიან. მაგალითად, ამას წინა დარეკა ერთ-ერთმა მაყურებელმა და 92 წლის შემდგომ მოსულ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებებს უწოდა კონტრაბანდისტები, ანუ ადამიანები, რომლებიც აი რაღაც ხო და აი მე ახლა ამ ჩემი ისტორიიდან გავიხსენე, კარგია რომ გამახსენე ქეთი. კარგია რომ გამახსენე, გავიხსენებ ახლა ზუგდიდის ამბებს, მე რომ სამეგრელოში, სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო, ასე ვთქვათ, სამხარეო კონდაზურის ხელმძღვანელი გავხდით, ეს იყო 99-2001 წლების ბოლო, 2002 წლის დასაწყისი, აი ამ პერიოდში. დიახ. მე ამას პირადად შევეჩეხე, აი ამ კონტრაბანდას. აბა როგორ? როგორ? პირდაპირ გეტყვით. კონტრაბანდული, ასე ვთქვათ, ეს ტვირთები, რომელიც მოდიოდა მაშინ და მოდის დღესაც, მინდა ვთქვა და უთხრა დღევანდელ ხელისუფლებას, რომ ის უაქციზო სიგარეტები, აქციზიანი უაქციზო სიგარეტები, რომლებიც რუსული აქციზით არის დღეს ზუგდიდის და სამეგრელოს რეგიონებში და არა მარტო სამეგრელოს რეგიონებში, არამედ თბილისში ჩამოდის საკმაოდ დიდი რაოდენობით, ეს დღევანდელი სქემა არ არის. ეს დღეს კი არ ხორციელდება. აი გახსოვთ ახლა შონიას მიუარდნენ იმას, რა ქვია, გუბერნატორს, რომ ერთი ამბავი იყო ატეხილი ამ თემასთან დაკავშირებით. ერგნეთიდან შემოდიოდა, ხო? ერგნეთიდანაც შემოდიოდა და სამეგრელოში აი აფხაზეთის იმზონიდანაც შემოდიოდა. სხვათა შორის ვინც მაშინ ამას ახორციელებდა ჩემ პერიოდში, აი მე ვიზახე აი იმ პერიოდში, როდესაც და ფურებით გადმოქონდათ ხოლმე და რუსები უხსნიდნენ ხოლმე რუხის ხის იმისათვის, რომ ჯლიგინ-ჯლიგინით ელოთ, მაპატიეთ ამ გამოთქმისათვის. ბოდიშ მოვიტყო მაყურებელთან, ჯლიგინ კიდე გავიმერო, ჯლიგინ-ჯლიგინით აი ესე გადმოქონდათ პირდაპირ. ყოველგვარი დამალვის გარეშე ქეთი და ამაში ჩართული იყო სპეცსამსახურების, მინდა გითხრა, სამოქალაქო სტრუქტურების, მაჩვენებელი სამსახურების, პოლიციას და ამაში ჩართული იყო გუბერნატორის აპარატიც, მინდა გითხრა მაშინდელი. მაშინ ვინ იყო გუბერნატორი? ბონდოჯიქიას პერიოდზე ბონდოჯიქია იყო მაშინ გუბერნატორი. როგორ განაწილებული ქონდათ იცი ქეთი ბიზნესი. ერთი ნაწილი მაგალითად ხეტყე იყო გუბერნატორისა და ამ სამოქალაქო სტრუქტურების შემდეგ, ჯართი იყო პოლიციის ხელში, სიგარეტი იყო უშროების ხელში. კარგად კონიად განა მე რა გავაკეთე, მე რა გავაკეთე იმ პერიოდში ქეთი. ა რუხის ხიძე იმაში ხიდი ყველამ ვიცით ხო? ხო, როგორ არა? ხო, ეს მოვლენები როგორ. ა იცით მეორე კიდე რუსების პოსტი სადაც იყო ზუგდიდან გამოსაცაიში. აჰა.
Ехал, винт сам играл для этого региона, каргат, каргат, и чисто, если не армун семен, мы тролист к мис сашвали писуфлемас. Хвелак за их цайши яри эртиадгили, гадсте вим цайши спос, эртик за амодис квевидан, ромелиц кведа зони дан шемодис, марто да, мы эртик за аркиде, ромелиц чамодис та улис имас хамис курс зевидан. И карик за гасакари экос экоскалонка ихо. Садац ყველა გზა იყიდა იმას რა ქვია თავს. Მე მაშინ ესე დავგეგმე ჩემ განყოფილების ბიჭებთან ერთად ოპერატორ ტექნიკური ღონისძიებები კონტრაბანდასთან ბრძოლის მათ შორის და საკმაოდ ვრცელი მასალა გადავიღე. არ ვეხებოდი ამათ მან. მარტო ვიდეო გადაღებას. ეს მასალა? ეს მასალა თავის დროზე. Მე ჩამოვიტანე და მივეცი უშროების სამესოს ხელმძღვანელობას იმ პერიოდში და ამის მერე ცოტა ხანში თქვენი მონამორჩილი ჩამოაწყო. Ხო, არა, იქიდან ხო, ძალიან კულტურულ ფორმებში გამომაპანგურეს და საბოლოო ჯამში აღმოჩნდი თბილისში გადამიყვანეს პენსიონერების სამსახურში კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტში. Мохта ესე. Ხო, მაგრამ ის არ შეიძლება როგორ შეგვიშალა. Ის ფაქტი ხო იყო, იმიტომ რომ აქ იყო აურაცხელ თანხაზე, თანხებზე და აურაცხელ ფულზე საუბარი. Უკონტროლო ჩრდილოვან ეკონომიკაზე საუბარი, რომელიც ანგრევდა პირდაპირ საქართველოს ეკონომიკას. Მაგრამ ილექებოდა ვიღაც დიდი ბობოლების, სხვათა შორის ის ბობოლები დღესაც იმაში რა ქვია, სხვადასხვა თანამდებობებზე ზიან, თანამდებობებზე. Мы где-то говорим, что не первый момент. Виси Шуилия, ეს რა ქვია, დღევანდელი губернатори. Криша Шонияс, Шуилия Рарикац. Криша Копили. Ესე იგი. Ესე იგი, ჯიქიები, Шонияები. Ხო, არა, Шонияები. Криша Шонияები, ეს დინასტიები. Да, виси, мамგონი გარდაცვლილია რა, დღევანდელი губернаторის, ხო. Ის რაღაც აი რაღაც ისეთი მომენტი იყო, მგონი. Ეს არის 2002 თუ 2001 წელი, როდესაც პირდაპირ რუხის ხიდზე აი ამ გარჩევების დროს გაქანებულ დამდგარ მანქანას პოსტზე აფხაზეთის მხრიდან ესროლეს ნურსის სნარიადი. ნურსი ეს არის აი ტანკს რო ესრიან ხოლმე, ეს ნეუპრავლაიმი რეაქტიული სნარიად, რუსულად ვიტყვი. ხო? ნურსის სნარიად მოხვდა იქა და დაიღუპა ადამიანი. აი ამ გარჩევების დროს ეს გარჩევები ისეთი იყო ქეთი, დაუნდობელი. იმ პერიოდში მე ვიძახე ზუგდიდის აი ამ რეალობის პერიოდში. ეს 2001 წელი ხო? 2001 წელი სანამ ეს ჩეჩნური მოძრაობა დაიწყებოდა და სანამ ჩეჩნების გადაყვანის საკითხი დაიწყებოდა, იქა იმასაც სხვა ფესვები და სხვა ის არ ქო რა ქვია, საფუძვლები აქვს კიდე რატო მოხდა ეს და მართლა საქართველოს გასანთავისუფლებლად მიდიოდნენ თუ სხვა რაღაც მულის ჩადიოდნენ იქ. სხვა თემაა ეგეც რა. Амитом вамбо. Ас моваколе контрабандас. Ки батоно. Контрабандас моваколет ეს ყველაფერი და იმ რეალურ სიტუაციას რაც მაშინ იყო დღემდე არის. Ам ფულს ხო ეს ისე არ არის კლანიდან კლანის ხელში არ გადადის. Су იგივე ხალხი ტრიალებს ქეთი. იგივე ხალხი იყო ჩემ პერიოდში მე რაც მახსოვს 17 წლის უკან ხო? იგივე ხალხი იყო და იგივე შემადგენლობით ოღონ შეიძლება ჩართული ამ საქმიანობაში, რომლებსაც დღეს აბრალებენ იგივე საქმიანობას. გესმის? მაგრამ პატრონი და გამკითხავი პატრონი არ აყავს და არც ეყოლება ამ ქვეყანას იმ გარემოებს გამო, რასაც მე ახლა რეფერენდუმთან დაკავშირებით საუბრობ. იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ვიწრო მერკანტილური ინტერესების მქონე ადამიანების ხელში არის ხელისუფლება. Да ის არ ეკუთნის ამ ადამიანებს და კარგად უნდა იცოდნენ. ხელისუფლება ეკუთნის ქართველ ხალხს, ქართველ ერთს მაპატიეს. კი ბატონო. Და უნდა დაუბრუნდეს და აღდგეს ისტორიული სამართლიანობა. საიდან უნდა დაიწყოს ეროვნულმა მოძრაობამ გაღვიძება და მისვლა ამ წერტილამდე? ჩემი აზრია ეს. Да, карги იქნება თუ ამაში მხარდამჭერების მეყოლება. კი ბატონო, აბა თქვა. საკონსტიტუციო ცვლილებები, რომლებსაც საუბარია დღეს. ქართულ ერს უნდა დაუბრუნდეს ძალაუფლება და ძალაუფლება მას დაუბრუნდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მეხუთე მუხლში, რომელიც ეკუთვნის საქართველოს კონსტიტუციას, რომელიც არის საქართველოს კონსტიტუციაში გაჩნდება ჩანაწერი, რომ საქართველოში ძალაუფლება ეკუთვნის მთელს ერს. კი ბატონო. და პარლამენტი და სხვა აღმასრულებელი ორგანოები ანხორციელებენ ერის სახელმწიფოს. Ту დაბრუნდება ეს ნორმა და დაბრუნდება 74-ე მუხლის მეორე ნაწილში მიეცემა ხალხს უფლება იმისი რომ თქვენს მიერ მიღებული
კანონები ჩვენო პარლამენტარებმა და რომ დაბერდი ზოგერთი და ეხლა ზოგერთის შვილების თაობა რო ზიხართ იქა და ერთმანეთს რო წვლი და სინამდვილეში არაფერი რო არ იწლება აი როდესაც ხალხს ექნება უფლება რომ თქვენს მიერ მიღებული კანონი ერთი მაინც გადასინჯონ ხო ერთი მაინც გადასინჯონ რეფერენდუმის გზით მაშინ დამთავრდება იქ თქვენი პარტოკრატიული მართველობაც მხოლოდ მაშინ იქნება შესაძლებელი და მხოლოდ მაშინ იქნება ჩემოკეთი განხორციელება იმისა, რაც სურდა ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას. რაც არის ეროვნული იდეა, მინდა ვთქვა. ეროვნული იდეა რა შემდგომარეობს? ჩვენ დამოუკიდებლობისათვის ვიბრძოდით, მაშინ და მივაღწიეთ იმ დამოუკიდებლობას. დღესრისთვის ამ დამოუკიდებლობის შენარჩუნებაზე, ანუ თავისუფლებაზე ზრუნვას უნდა მოვახდინოთ. და თავისუფლება ჩვენი არ იქნება, თუ არ იქნება, ასე ვთქვათ, ერის ხელში ძალაუფლება. იცი, კოტე, ხალხი მიეჩვია სამწუხაროდ მონობის მომენტს, აი სინდრომი, რომ ეს არის ჩვენი მთავარი უბედურება გაუნათლებლობა. ვითომ გონიათ რომ თავისუფლები არიან და სინდრომი. არა, ქეთი, ჩვენი მთავარი ასე ვთქვათ, გაუნათლებლობაა ჩვენი მთავარი პრობლემა. დიახ, აი სულ მაგაზე დაობდა, სულ მაგაზე. არა ორგანიზებულობაა ჩვენი მთავარი პრობლემა, რაც წლების და საუკუნეების განმავლობაში მოგდეს. მართალია, ვარ, კი უდიდესიერი ვართ, მაგრამ გვაქვს რაღაცები ისეთი, რომელიც ჩვენ ხასიათში არის. გათითოკაცებული საქართველო, ხო, არ არის ეს ისე ნათქვა, მოყვება, ხო? არ შეიძლება. როდის არის ერი ძლიერი, როდესაც ის ერთ მუშტად არის შეკრული. გავიხსენოთ, როგორ იყო 9 აპრილს 99 წლის 9 აპრილამდე და 9 აპრილის შემდეგ. კი ბატონო. ჩემო ქეთი, ეს ჩვენ ამას ახალგაზრდები ვიყავით და ამას მოესწარით. ეს არ უნახი ახალთაობას და შეიძლება ვერც მიხვდნენ თუ როგორ არის ეს შესაძლებელი ერის გამთლიანება და ვისაუბრობს ერის გამთლიანებას დღეს ესენი? ამათ რა უნდა ისაუბრო, ან ვის რა უნდა ასწავლოს ან ნაციონალური მოძრაობის ერთმაფთან, ან ქართული ოცნების, არ ვიცი რა მას რა ქვია, ქართულ ოცნებაში დეპორტირებულმა თუ პორტირებულმა ნაციონალურმა მოძრაობამ. მითხარი ქეთი, რა უნდა ასწავლონ ამათ? ეს არის ერთი და იგივე კატეგორია ადამიანების, ვინც პარტიას, ასე თუ პარტიებს იცვლიან და სინამდვილეში პარტიებს იცვლიან არ გამოდის რა, ისინი ყოველთვის ერთად არიან, უფრო სხვადასხვა სატელიტებში გაბნეულები და მე როცა საჭიროება, ასე ვთქვათ, მათი ძალაუფლებას თუ რაღაცა პრობლემა შეექნება, მაშინათვე ერთიანდებიან და მაშინათვე აღმოჩნდებიან მოწინააღმდეგე ბანაკში შეიძლება. კარგი ზღაპრები გვაქვს ჩვენ, დევი 9 თავით. ხო, ურჩხული, 9 თავიანი ურჩხული. ესე იგი, სატელიტები, მაგრამ ტანიაცია, ხო? იმიტომ არის დაგსახსული ეროვნული მოძრაობა დღეს. იმიტომ არ ყავს ეროვნული მოძრაობას დღეს ლიდერი. დიახ. იმიტომ არ ყავს და ვერც ეყოლება. ვერც ეყოლება თუ არ გაჩნდება იდეა, რომლის გარშემოც შესაძლებელი იქნება გაერთიანება და რომლის გარშემოც შესაძლებელი იქნება ბრძოლა. და რა არის ეს იდეა? მე ვთქვი, რაც არის ეს იდეა. კი ბატონო. ეს არ არის ჩემი მარტო ჩემი მოგონილი ქეთი და ჩვენს მე ამაზე მუშაობდნენ მეცნიერები, ძალიან დიდი ადამიანები, ვინ წლების განმავლობაში ამ პოლიტიკას აგებდა და ჰქონდათ ურთიერთობა იგივე მას რა ქვია გამსახურდიასთან და იგივე მერაბ კოსტავასთან ჯერ კიდევ კომუნისტების ეპოქაში და ძალაუფლების საკითხი ყოველთვის იდგა. თვითონ იმ ავადსახსენებელი საბჭოთა რევოლუციები რო გაიხსენო, ხო, მაშინაც რაზე მიდიოდა დავა რევოლუციების საფუძველი რა იყო? ძალაუფლების საკითხის გადაწყვეტა იყოს. დღესაც საქართველოში ძალაუფლების საკითხის გადაწყვეტა თავარი. არ უნდა იყოს ძალაუფლება არავის ხელში გარდა ქართველი ერისა. კი ბატონო. ასე რომ ჩვენ ახლა პირველი ბლოკიდან გავდივართ სარეკლამო ჭრაზე და ჩვენ ცოტა ხანი შევისვენებთ, შეგასვენებთ თქვენს და მეორე ბლოკში დაგებრუნდებით. ეს 31 მარტის რეფერენდუმის საკითხით და ჩვენ ალბათ უფრო კონკრეტულად გავშლით სხვადასხვა თემას, გაიხსენებთ კონსტანტინე თუნდაც მეტეხის ხიდის ამბებს, როდესაც განდევნეს კანონიერი ხელისუფლება, ეს იყო 1992.
თორმეტი წლის სამწუხაროდ 6 იანვარი და რამდენი ადამიანი ჩაცხრილეს იქ. ასევე გავიხსენებთ ალბათ აი რა ხდებოდა იჯევანში. კოტე მოგვითხრობს აი ამ საკითხებზე ალბათ ძალიან ბევრ ასეთ კონკრეტულ თემატიკას შევეხებით. მარტო ერთი რამ მინდა აი ამ ბლოკში სანამ გავალთ კოტეს ნათქვამის მთელი აი ეს რაღაც რეზიუმე გავაკეთო, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ და გვახსოვდეს, რომ ჩვენ ვართ ქართველი ერი. ანუ კონსტანტინეს ამდენი რაც ისაუბრა, აი ეს გულის ტკივილი აქვს, ერის შეგრძნება დაიკარგა. არავითარი ხალხი. ხო, ერის შეგრძნება დაიკარგა. უნდა აღსდგეს კონსტიტუციაში სიტყვა ერი და ჩვენს პასპორტებში თუ პირადობის მოწმობებში უნდა აღსდგეს ეროვნება. ჩვენ ვართ ქართველი ერი და ჩვენი ეროვნება არის ქართველი და რა თქმა უნდა მამის სახელი, იმიტომ რომ სანამ გვარი გაჩნდებოდა, მანამდე იყო სახელი. დროებით, რა თქმა უნდა, ახლა გემშვიდობებით მეორე ბლოკამდე, სულ მხოლოდ ორიოდე წუთით დაგველოდეთ, მალე დაუბრუნდებით.